მიჯონა ცოტა ხმა მოვიდა ჰეიო მოწდება ჰეიო მოკლედ დავიწყოთ დღევანდელი ვიდეო ამით დავიწყებთ მე იმეებს ჩავსვათ რა დაალაიქეთ უკვე ქარვასლა ჩვენი მუზეუმი გვაინტერესებდა იმის მერე რაც სურამ გადაიღო ბატონო ზურამ და აგერ ჩვენაც აქ ვართ ოღონდ ერთი ისაა ნიუანსი რომ დაკეტილია დავითის იარაღის მუზეუმი დაკეტილია თუმცა ჩავალთ ღვინის მუზეუმში და უკვე გადავიღოთ ყველაფერს თუ ხდება მოხდეს რავა აქ ნახე მანამდე რა ვიპოვეთ ამო რა სინათლე დაკეტილია ჯერეს ნახე სინათლე ან დაბლა დაკეტილია დაბლა გითხეთ მუშაობენ ისე ნახე რა ხდება ის სათავსო რა სართავები არის ჩემფანაში ძაფის სართავები საჩვენო აი ეს გონი ქართული ისა ირაკლი რეხვიაშვილის კოლექცია ქართული ქერი და აი შოთა მოხედა ეს ძველებური მაგიდა ზუსტად ესეთი მაქვს სახში და დაახლოებით ესეთი არის ჩემი დაახლოებით ესეთია ჩემი გეიმ მაგიდა რა ეს ის ცოტა ოვალია ჩემი ანუ ანტიკვარებში ხო რა ანტიკვარი გეიმ მაგიდა მინიატურული ჩაწერილი აუ იქ მუზეუმში არ გადაგვაღებინეს ხო, ნუ მუზეუმში არ გადავაღებინოს, რაღაცეები გადავიღეთ. კერამიკა და სპილენძია. კი. აქ ისეთი ქვაბები მეც მაქვს. ეგა? ქვაბები. არა. ეს სახელოს ნახე. და მაგარი თბილისის სახში ვიხედებით ვიქტორი ჰომეოპათი მოყვება საკერო აქ სულაც გადავა შეიძლება ეს მდიდრის აი ხარასო აქ ჩავწერეთ ეს ამბავი ო მაგარი მიდი ეს ესეთი ხო გაქვს არ დავწერ გაუშვი რა მიდი ჩავწერეთ ნახე ფოტოაპარატი ჩავწერეთ ხო ესე დავხალიერე ეს რა ხონჩო ის ფოკედის მე იქ აქ ტრამვაი სხინები ტრამვაი ეს ხუთია ხატვარი ის ნახატები არის ახლა დავაკეთე ეს არის ბოლოს ფოკედი სადაური ეს ძირით ის ოლთბილის ხო ძველებურის ო რა ცუდი გზა იყო ეს ის არის? ეს შეიძლება გადაგიწყო. არა, ბუჩი, ჩვენ ვკითხოთ. რა ვკითხოთ? შეიძლება. თან აუდიეთ მეთქი. ეს ნახე? იმაზე. ეს ხარება და გოგი ამიდატიოდნენ? დასაბერი. კაუჩუკია
ყველაფერი იდგა წყალში. დიდი აუზივით იყო აქაურო. პარიაქაც ეთყობა, რომ აი საფუძვლები წყალმა გამორიცხა. წყალმა დაიწყო ამოსვლა, მას შემდეგ რაც დაიწყეს მტკვრის სანაპიროს ამოშენება. ეს არის სუფთა სასმელი წყაროს წყალი, რომელიც გრძელი გვირაბებით არის გამოყვანილი. ეს გვირაბი თვითონ არის მე-17 საუკუნის იგივე, რაც მთავარი დარბაზი. და გარდა იმისა, რომ წყალი ჭირდებოდა ამ შენობაში, როგორც წესი, საცხოვრებელ სახლებშიც კი ჰქონდათ საიდუმლო გვირაბები და გასასვლელები და ეს არის ორი ერთში, წყაროს წყალი და გვირაბი. თავიდან ვიწროა, მე ისე განიერდება, მე ისე ვიწროვდება და უკავშირდება საკუთრივ როგორ დადებოდა კი. ეს საწნახელი, სიანსი იყო ხოლმე. ან ვისთან ფაშიანებდა ხოლმე და აქ ხოხზენი, ფეხები ჭრიდავ და წვენი რაც აქედან გამოდის, ისხმება ქვევში. ეს ქვევრის ფორმა სულ ესეთია, 14 წელზე მეტი ეს ფორმა უკვე არსებობს. ფორმას არ ვსვით, მაგრამ როგორც წესი ზომა გაცილებით დიდია, ეს მხოლოდ ნიმუშია. საშუალოდ არის 1000-დან 2500-3000 ლიტრამდე ქვევრის ზომა. ქვევრი ყოველთვის არის ხოლმე მიწაში. როგორც წესი უფრო ხმად, იმიტომ რომ მიწა უზრუნველყოფს დაბალ სტაბილურ ტემპერატურას. Reis ქვევით ვართ ახლა. ვიდეოს მისმა. და ალკოჰოლიც არის, იწყებს ამოუგებას, აქ მიდებით დაგვისა, ახლა ცივი წყალი დამთავრებული ცივი წყლით. ხორბის სახეობაც ეგეც მიუთითებს რამდენად კარგად ერკვეოდნენ ჩვენი წინაპრები მიწათ მოქმედებაში და ბევრი რამე თავიდან გვაქვს ახლა. წყალდი ცხოველის ტყავს მთლიანად ატყავებდნენ, ისე რომ არ ჭრიდნენ. შემდეგ რეცხავდნენ, ამუშავებდნენ, ფისმოდნენ და გამოდიოდა როგორც აი დიდი ტყავის ოთლი თქვა, თან ტყავის ჩანთა, რომელშიც სითხეს ასხავდნენ და ძირითადად 2007 წლამდე წარმოდგენად საქართველოს და მიწის ქვეშ აი ამხელა სითხესა და ამხელა დამხაზი იყო. როცა ზემოთ ახალი შენობობა დაიწყეს, აი, სადაც ახლა სტელარატუა და იუნიკია. საფუძველს როცა თქვენ ჩამოვიდნენ ძალიან ღრმად, რომ 2 საათიანი კარგი. მოკლედ, შემოვიარეთ ეს ღვინის, ჰა? მეხარები. გამოშვები ხანა. საერთოდ ეგრე მოვედით. ღვინის მუზეუმი. აი აქ. აი აქ მოვედით. ხო, მოკლედ ძალიან არ გაგვიმართლა ვინაიდან ხო ღვინის დეგუსტაცია არის ზევით უფასო უფასო თაგემოვნებს თუ მოგწოს ღვინო ყიდულობ რა და დღეს როგორც ითხარით დენი არ მიეწოდებოდა ასე რომ დღეს არ მუშაობდნენ ღვინოს ვერ დავაგემოვნებთ აქ კი ვიყავით ქვევით შეფ ლევანის რესტორანია მაგრამ შეფ ლევან კობიაშვილის კაცი 30 ლარშია და ბიჭო ორი რა შედის ხო მაგრამ რა შედის ხო რამდენი დეგუსტირებინებენ აი ეგ არის თავი ბიჭო ზევით უფასოა მინიმუმ 20 კი მინიმუმ იყო 120 ბიჭო 20 არ დაგემოვნებ ნუ ხო 4 კაციაო რა ცარიელი იყო ეს ხო ბიჭო იცი რა საათს მე ძმა რესტორანი და ხო ბიჭო მაგრად არ გაგვიმართლა რაზე
იარაღის მუზეუმი. იარაღის ხო, დაგატილი იყო, იქ მოინტერესებდა. მოგეთ, ეხლა გავვალთ და კიდე რამე საინტერესოს თუ იქნება. იგზევით რაღაც ღვინოები ეწერა. და ნახავთ თუ რამეა ჩავთვალთ რა. ხო, ანუ ეხლა იარაღის მუზეუმიც ვერ ვნახეთ. და იარაღის მუზეუმი რო ვერ ვნახეთ. იგივე მიზეზის გამო ვერ ვნახეთ. ღვინის დეგუსტაცია ვერ გავაკეთეთ რა. არა და შეგვიძლია უფოს გავუკეთებინო. ეს ძალიან მაგარია. სუნია, ძალიან მაგარია. კაცი ცილიკაა. ფუჭერ. სულ გამოდის. თანამედროვე იმის სტილის. და უკვე ჩავნოს. ეს გონი კაცი ცილია. ეგ გახსოვს იქ რო დავლის. ხო, ეგეც ერთხელ. ეგა. იქ რო დავლის, რო არ მომწონა, ეგა. რო არ მოგეწონა? თუ რომ მოგეწონა? საერთოდ რაჭაში არ გეუბნები. ესა. აკის საჭყლეთის. მოკლედ აქ ჩამოსვლა კაცი ღირდა 10 ლარი რა. ხო და საინტერესოა იმენა. ხო, გიდი შედის ახლა. ეს ძალიან საინტერესოა. ღვინო თუ გაინტერესებთ და ადრე როგორ აკეთებდნენ, ახლა როგორ აკეთებენ და რაღაც აკეთებენ. ნუ ღირს რა 10 ლარი ახლა. მარტო ეს ჩვეულებრივი ფასი. დაბრუნო წყალით. შვენიერია, ხო. აი ეს რესტორანი კაი ადგილია. აი ეს წყალი როდი მოყვებით. ამერე ერთდროულად უშვებენ მტკვარში. და ჩვენ თავზე კი მტკვარია რომელიღაც იმაში, აი ეგთან. ახლა წყალი იქთან ხო? წყალი გადმოდის. და ყარს კიდევაც. ნესტის სუნია. მე ის მტკვარი მგონი. მაგათ ასე. ესე ჩვენი მუზეუმი.